Salami შემოუქროებო, unboxing-ი Wishlist-ის დაბრუნდა, მე და ნინი ვართ ისევ, საოცარი პროდუქტი გვაქვს. მე ძალიან მომეწონა მართლა და იმედი მაქვს, რომ გავერკვევი და გავერთობი. რა არის, მოდი უთხრათ. მოკლედ ეს არის, ასე ვთქვათ, თიხის გასაკეთებელი. აჰა. რაღაც ან ჭურჭელი. აპარატი. ხო, აპარატი. თიხის გასაკეთებელი აპარატი. ხო გინახავთ ფილმებში ესე რო შვებიან ხოლმე. კარგად აგიხსენით ძალიან, ანუ რო ტრიალებს ესე და მე რო იდღაბნებიან ხოლმე და ესე რო შვებიან და იგი ესე რო აკეთებს და რომ მე რა უნდა გამოწვა და გამოდის ქოთანი სიტყვაზე. ეს არის საბავშვო ვერსია მაგ საქოთნესი თუ სათიხესი თუ რაც არის. ხო თქვენ ხო მიხვდით რაც თავარია. თიხის გასაკეთებელის. გეტყვით რომ ნებისმიერი პროდუქტი რომელსაც თქვენ ნახავთ ჩვენ unboxing-ში გადადიხართ აღწერაში ლინკებზე ჩვენ პლატფორმაზე ყველაფერი არის შეგიძლიათ შეიძინოთ ან მობრძანდით ჩვენს ფილიალებში რომელიც საქართველოშია და ადგილზე არჩი. ეხლა ჩვენ რო ეს არის გავხსნა და რაღაცა გახსნილიც აგვაქვს და გამზადებულიც აგვაქვს ასე რომ მონტაჟის ძალა სამამდე დავითვალოთ დავაცკაპუნოთ 3 2 1 აი ჯადოქრობა ქვია ამას მე და ნინი ნამდვილი ჯადოქრები ვართ ეხლა უყურეთ ჩვენ ეს გავხსენით მანამდე რა თქმა უნდა და შიგნით რა აღმოჩნდა რა არის ეგ თიხა ეს არის თიხა კაი მძიმე რაღა დაგიმალო და აი ჩვენ მოვწიწკნეთ ცოტა შიგნით ამოდი ამოვტიტყნოთ ჩვენი რამიდის ამოსტიტყნე კაი თიხა შეგენოც კაი ხარისხიანი ნამდვილი ხარისხიანი თიხა რო გითხრათ ვერ ყვევი თიხის ხარისხებს თუ თქვილი იქნება მაგრამ ნუ აი ამდენი თიხა არის კაი პატარა ქოთნებს დაამზადებთ ან რავი რაც გინდა ეს მოყვება ესე იგი დაშლილ მდგომარეობაში გამოიყურება ეს ანუ ეს აქ მოხსნილი და ამაზე არ არის თიხა ჩვენ უბრალოდ მოვწყვიტეთ ესე უქენით მერე ჩამოვაცვით ეს დავაფარე და რეალურად აი აქ ესე ღილაკს რო დააწვევი იწყებს ტრიალს ესე იგი ტრიალებს თქვენ თუ უფრო აკურატულად იზავთ და უფრო საყვარელ ესე იგი პატარა ნაწილაკს გააკეთებთ ვიდრე ესეთ გადადღლეზილს როგორც ჩვენ გავაკეთეთ უკეთესი იქნება აქ არის ესე იგი რა მოდი გადმოვყაროთ ესე იგი ამით მივეცით ფორმა თავიდან როგორც ვთქვით აი გატიტყნული არის ანუ აი ესე მივადეთ ამას და ფორმა მივეცით ესენი არის ალბათ საშკურკები არც ვიცი რა არის მაგრამ ბოლოს ესე შეყობ ალბათ ესე გაიშკურკები ესენი არის საღებავები ხო შეგიძლიათ შეღებოთ ერთ წუთი რა ფუნჯიც მოყვება ხო ანუ არის სტაფილოსფერი ლურჯი და ოქროსფერი ფაქტურა არის ხო ეს არის ელემენტი რომელსაც ესე ჩამოვაცვევ და აი აქ უნდა შეაცუროთ აი ეს ამას რო შეაცურებთ თქვენი ფანტაზია და ფორმა მოდი ახლა ვცადოთ მედაში შენ ცადე პირველ რაღაცა ეჭვმეპარება რომ გამოგვივიდეს მე მგონი იმიტომ რომ ძალიან დიდი ის გავაკეთეთ ჩვენ აქ არის ინსტრუქცია ხალხო ჩვენ უბრალოდ ხო ხვდებით რომ გვეზარებოდა ამ ყველაფერს აკითხვა და ეგრევე ცადეთ მე მგონი მთლიანად არ უნდა მიადო უნდა ოდნავ მიადო რომ აი ხედავ არა უყურე ხო აი ნახე ფორმა შეიცვალა თან მოძრაობს დადის ოდნავ უნდა მიადო ოდნავ რომ აი დაიწყოს გამოქლებასავით არა მანახე ვინმე რაცანც არა არის გაც ნახე დადის ესე რომ მიუშა სახში წავა კაი უყურე ალბათ აი ესე მგონია მე ოდნავ აი ნახე და ფორმას იცვლის აგე ნახე როგორ ჩავთვალე ძალიან უშნოდ ძალიან უშნოდ იდეაში ესეთი არ უნდა იყოს ეჭვმეპარება მაგრამ თქვენ ალბათ ჩვენზე უკეთესად გამოგივიდეთ მე ხა ვაკეთებ ეს არის დანიური სტილი ქოთანს ქვია შმოთანი ეხა უყურეთ აი თლი მე მგონი ამდენი საერთოდ არ უნდა გავუკეთო ვაიმე იცვლის ფორმას აი უყურე გავაჩერო და მიგახვედრე უფრო ფორმა ნახე ნამდვილი შედევრია ნამდვილი შედევრია გავაგზავნოთ ერთ წუთი ჩავთოთ მე მინდა რომ სწორი ფორმა გამოვიყვანო მოდი ქვემო აი უყურე რა უნდა ქნა აქეთ უნდა ესე ჩვენ ხო ჰაერში გვეჭირა უნდა მიაჭირო კედელს და უბრალოდ ესე ქნა და ნახე საერთოდ არაფერი არ შეიძლება მაინც იგივე არის როგორ მინდა რომ გავამოვიდეს არა და აქ რჩება ცოტა ერთი სიტყვით მეგობრებო თქვენ თუ კარგ გუნდას გააკეთებ
პირდებით რომ ბევრად უკეთესი გამოგივათ. აუცილებლად. ჩვენ უბრალოდ რომ ვიზარბაცეთ და რომ მოუწიწკნეთ, გავტიტყნეთ და ჩამოვაცვით, მივიღეთ აი ეს. მაგრამ პრინციპი აბსოლუტურად გასაგებია და ძალიან საყვარელი გასართობია. აი ხა ის სიამოვნებით გავატარებდი 1-2 საათს და რამეს გავაკეთებდი. უყურე აქეთ სხვანაირად ტრიალებს. აქეთ ხო უნდა დავატრიალო. არა, აქეთ არ უნდა დავატრიალო. ანუ აქეთაც ტრიალებს, ამ ღილაკი და იქითაც. ეხა მოდი ეს. ეცა გაჩერდი კაცო. მოდი ეხა გავხსნა და შევხედოთ რა. ეს უნდა ესე ამოდიოდეს, ხო? აი, ეს საერთოდ ხო უნდა მომეხსნა. ინსტრუქცია ჩახედეთ გთხოვთ. თორე ყოყედავთ აგე ვიღუპებით. ასე არ ჯობია. აი. აი. ღმერთო, რამდენი ვიწვარი. სილამაზეს. აი. როგორ ზოლებს ვაკეთებ. კიდე თავები არის შეგვიძლია რაღაცები გავაკეთო. ერთ წუთი არ მგონი არ გაჩერება ღირდეს, მაინც უშვა იქნება. აჰა. ნუ შენ რა იცი მე რა მაქვს ჩანაფიქში, ხო? მე ესე ვხედავ. ხელოვნება ძალიან სუბიექტურია. მე უბრალოდ ესე ვხედავ ამ ნივთს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვერ გავიმართლე თავი. ოღონდ პრობლემა რაში იყო? ესე იგი, აქ არის აი ესეთი ჯოხი, რომელიც უნდა ჩამოვაცვა და ამ ჯოხზე ჯობია რომ ცოტა ნაკლები მოწყვიტოთ. ცოტა უფრო ეს არ დაგენანოთ ამის გაკეთება. ამას რო გააკეთებთ უკეთესად, ხო? მერე გააკეთეთ ამის ფორმა, ამის ყალიბი და დამიჯერეთ ძალიან ლამაზი რაღაც გამოგიოთ. პრინციპი გასაგებია, მართლა კაი გასართობია, ანუ სიამოვნებით გავერთობოდი ჩემს შვილთან ერთად სახლში, შენ ხო დახარჯავდი დროს გულწრფელად, ხო გაერთობოდი. მე შეღებაც თავისი აზარტი აქვს და ასე შემდეგ. იმედია მოგეწონათ, რა თქმა უნდა არ მოგეწონათ ჩემი ნამუშევარი. ეს ნინისა დააბრალოთ, ეს ჩემი ნამუშევარია, ვიცი რომ არ მოგეწონათ, მაგრამ თქვენ გააკეთეთ გენაცვლელი უკეთესი. უკეთესი გააკეთეთ და ჩაგვიგდეთ ინბოქსში, ერთი შევაფასებთ და ავტვირთავთ. მადლობა ნინი, უგმესი მადლობა, ჩემთან ერთად ესეთ შედევრი შექმენი. ძალიან დიდი მადლობა, შეგახსენებთ. აღწერაში არის ლინკები, შედიხართ, ნახულობთ ყველა ჩვენ პროდუქტს, რომლის unboxing-იც არის ხოლმე და კიდე მილიონი სხვა ერთეულია. ნახულობთ, გნებავთ იქ შეიძინეთ, გნებავთ მობრძანდით ნებისმიერ ფilialში, რომელიც სავსეა მთელ საქართველოში და ადგილზე არჩიეთ და შეიძინეთ. მადლობა ჩვენთან ერთად რომ იყავით, დაგემშვიდობებით მორიგ unboxing-ამდე. აი ესე.